გამარჯობათ. საქართველოში ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლიდერი, საქართველოს პრეზიდენტად ნამყოფი მიხეილ სააკაშვილი დღეს უკვე ტუსაღი, პატიმარი, მოწამლული, ნაგვემი ლამის წმინდანად შერაცხეს. და მიშა შერაცხონ წმინდანად. წმინდანად უნდა შერაცხონ. რა თქმა უნდა, გაჩვენა რა. არა, ცოტა დააკლდათ, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის წევრთა გულებში მათი ბელადი, მათი ლიდერი, მათი პრეზიდენტი, მათი ფიურერი ყოველთვის წმინდანი იყო. მათ ამაში ეჭვი არც არასოდეს შეჰპარვიათ. ჩემი თუ არ ვჯერათ, აი ამ პატარა სიუჟეტს მოუსმინეთ. ბატონო, კაკო გამარჯობა. პარტიის ცენტრალური ოფისიდან გირეკავ. ჩვენი აქტივის განწყობებს და შესაძლებლობებს ამოწმებთ რა მოკლედ. და კი იცით ეს ქოცები რა, ძალიან აღადავებენ ამ მიშას, რომ აი ამდენი ხანია კვდება, რით ვერ მოკვდა. ხო და გადავწყვიტეთ, რომ მიუმართოთ საპატრიარქოს, რომ მიშა წმინდანად შერაცხონ რა. კაროჩე მიშა მაგიტომაც არ კვდება, რომ წმინდანია, თორე ქოცებმა ეგ ისე აწამეს და მოწამლეს, რომ რავი, აქამდე მკვდარი იქნებოდა, მარა. მარტო საპატრიარქოს იმედად ყოფნა კი ხედავთ მაგათ პოზიციასაც, ხო და ბევრი ხალხის მობილიზება, აქციები და უნდა მოვითხოვოთ რა, რომ მიშა წმინდანად შერაცხონ რა. თავარია ბევრი ხალხი რა. პრემიერი აგრია გაჩვენა, აგინდა, არ არის პრობლემა. ხალხიც იქნება, ესე იგი წმინდანად უნდა შეერაცხო. რა თქმა უნდა, გაჩვენა რა. რამ ასეთი ცინიზმის შემდეგ, სადაც სოციალურ ქსელებში ვრცელდება ფოტოები, თითქოს სააკაშვილი მერაბ კოსტავასავით ნაწამებია. ხომ არსებობს მაინც რაღაცა რეალობა? ჭეშმარიტი რეალობა. აი მაგალითად ასეთი. ფაქტურად მიმდინარეობს კვლელობა ადამიანის. არის მოთავსებული აკვარიუმში, სადაც კლავენ. ამომწყვიტა დედა სააკაშვილი და მერაბიშვილის ყანმა დედა, ჩემი შვილი დედა, რისთვის დამიხრიტეს მითხარით დედა, ხელაწეული კედელზე მიყენებული შვილები დედა, 16 წვი დედა გაგანადგურეს დედა, ამომწყვიტეს დედა. მიმდინარეობს კვლელობა ადამიანის. ჰაწამე სტატისტურად თავი ოთხად ქონდა გაგლეჯილი, ყალი გამოღებული ქონდა, გახცნა ქონდა მკვდარს დაწნებული, გახცნა! სადაც კლავენ. მიწამეს 14 ჭრილობა მიაყენეს და მოკვლა არ გვინდოდაო. 14 ჭრილობას კაცი რო აყენებს შეიძლება ითქვა რომ მოკვლა არ მინდოდაო. ყველაზე ბედნიერი რო ვიყავი მაშინ მომკლეს, მაშინ, ხო? კვლელობა ადამიანის. დედა ალბერტო სამეცამეტე კამერა. დავიდოვი ალბათ დავიდოვი. აფრასიძე ბადრი 55. სადაც კლავენ. განადგურეს სულხანი. იმ 11 თვის განმავლობაში რომ კონალობა ჩაიტარებინათ. იქნებ შემიშვილი სოცხალი იქნებოდა, რა. ой, это чего? კვლელობა ადამიანის. უდანაშაულო ჩემი შვილი, სულიად უდანაშაულო. დაიბარეს თათბირზე მამაშვილი, ქუთაისში, მამას ხელიდან წაართვეს შვილი, საღამოსვე ჩაიყვანეს ბათუმში, აიყვანეს გემზე, დახრიტეს, ზღვაში ჩააგდეს, ზღვის ცხოველების ლუკმა გამიხადეს, გვამი წარმაღირსეს დასამარხად. არის მოთავსებული აკვარიუმში, სადაც კლავენ.